რატომ გამოეცალეთ თქვენ დღევანდელ ხელისუფლებას და თქვენ უჯარდიდან უღაიდელს გქონდათ ერთი მოტივი წამოსულიყავით ხელისუფლებიდან და კიდევ თუ კი რაიმე ხარვეზი იყო ხელისუფლებაში მანამდე ვერ შეგიმჩნევიათ? კი ბატონო, მე არ ვიცი სხვას რა мотивация ჰქონდა მე მოგებულით შევსად. დაძლეული იქნებოდა და ძალიან ბევრი ინიციატივა სიახლე რასაც გვთავაზობდა სააკაშვილის ხელისუფლება ყველას მოგვწონდა ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდ ნაწილს. და როდესაც მე შევამთავაზეს რომ გამეგრძელებინა მუშაობა თავდაცვის სამინისტროში კონკრეტულად მე სიამოვნებით დავთანხმდი და დავიწყე ჩემი წვლილის შეტანა სახელმწიფოებრივ აღშენებაში. შემდეგ უკვე მე ვთხოვეს რომ გამეგრძელებინა მუშაობა აფხაზეთთან მოლაპარაკებების კუთხით. მე თავიდან სიმართლე გითხრათ სკეპტიკურად ვიყავ დამოკიდებული ამ მოლაპარაკების პროცესის მიმართ. იმის გამოც რომ მე პირადი ტრაგედიაც მაკავშირებს აფხაზეთის კონფლიქტთან, მამაჩემი იქ დაიღუპა სხვა ათასობით ქართველთან ერთად და ვერ წარმომედგინე როგორ უნდა დამეწყო მე მოლაპარაკების პროცესი აფხაზურ მხარესთან. მაგრამ რახან ესეთი შემოთავაზება მივიღე, მე დავთანხმდი. ამ ურთიერთობებში დავინახე პირველი რამდენიმე შეხვედრა იყო უმძიმესი აფხაზურ მხარესთან, მაგრამ დავინახე რომ აფხაზებსაც ანალოგიური ტრავმა და ტრაგედია აქვს გადატანილი და შესაძლებლობა იყო მოგველაპარაკა არა წარსულის ახსნაზე, იმიტომ რომ წარსულის ახსნა ჩვენ სხვადასხვანაირი გვაქვს. არამედ დაგვეწყო ლაპარაკი მომავალზე. გვეფიქრა და გვეაზროვნა იმისთვის, რომ პირველ რიგში აღარ დაგვეშვა კონფლიქტის განახლება და დაგვეწყო სწორედ ურთიერთობის აღდგენა საზოგადოებებს შორის. ამ კუთხით მე უამრავი შეთავაზება მეც და იმ კოლეგებმა ჩემთან ერთად მუშაობდნენ იმ დროს კონფლიქტების სამინისტროდან უამრავი შეთავაზება გავუკეთეთ სააკაშვილს, საქართველოს პრეზიდენტმა, მათ შორის ეს იყო ის დოკუმენტი, რომელიც ძალიან დიდი მუშაობის, ძნელი მუშაობის შედეგად ჩვენ მოვამზადეთ აფხაზურ მხარესთან ერთად, რომელიც ითვალისწინებდა საბრძოლო მოქმედებების განუახლებლობის გარანტიებს და დევნილთა დაბრუნების უფლების აღიარებას აფხაზურ მხარის მხრიდან. ეს ხდება 2005 წლის დეკემბერში. სწორედ მაშინ გაჩნდა პირველი ნაპრალი ჩემსა და სააკაშვილის შორის, როდესაც თითქოს და შეთანხმებული დოკუმენტი მის მიერ იყო უარყოფილი. ანუ მე მაშინ დავინახე პირველად რომ სამშვიდობო პროცესი არ იყო ის, რაც რეალურ პრიორიტეტს წარმოადგენდა სააკაშვილის მხრიდან. არადა მე მინდა აქვე აღნიშნო რომ აფხაზური მხარე დიდი მოლოდინით იყო სააკაშვილის მიმართ განწყობილი და ახალი ხელისუფლების მიმართ. იმიტომ რომ ეს იყო ადამიანი, რომელსაც არ ჰქონდა სისხლში გასული ხელი 92-93 წლის კონფლიქტზე. ახალგაზრდა ევროპულად მოაზროვნე, ამიტომ ისინი ელოდებოდნენ სააკაშვილისგან ახალ მიდგომას. არა სამხედრო რიტორიკას, რომელიც შემდეგ უკვე წამოვიდა, არამედ ახალ მიდგომას. რეალურად და შანსი არსებობდა, რომ ეს ურთიერთობები რეალურად დაგვეწყო. იმიტომ რომ გახსოვთ თქვენ სტუმრობდნენ ჩვენთან თბილისში აფხაზური დელეგაციის წარმომადგენლები და ასე შემდეგ. მოკლედ რო არ გავაგრძელე, ეს იყო პირველი, როდესაც მე რეალურად შევედი კონფლიქტში და წინააღმდეგობაში სააკაშვილთან. შემდეგ შემოგთავაზეს, რომ გაეროში გამეგრძელებინა მუშაობა ამ დევნილთა უფლებების გარანტიების მიღებაზე და ჩვენ მე წავედი გაეროში და პირველი რეზოლუცია გენასამბლეაზე დევნილების საკუთრების უფლების დაცვის კუთხით და მათი დაბრუნების უფლების კუთხით გავიტანე. მას შემდეგ ეს ურთიერთობები რა თქმა უნდა კიდევ უფრო დამძიმდა, როდესაც 7 ნოემბერი მოხდა და მე დავინახე რომ რეალურად ჩვენს ქვეყანაში იზღუდებოდა ადამიანის უფლებებიც, მედიის უფლებებიც და ამაზე მე ძალიან ღიად და პირდაპირ ლაპარაკობდი სააკაშვილთან. ჩემი კომპეტენციის ფარგლებში რაც შედიოდა მე ამ საკითხებს ვსვამდი ყოველთვის სააკაშვილის წინაშე და ბოლოს ჩვენ პრაქტიკულად აგვისტოს ომამდე უთხარი რომ მე ტოვებდი ხელისუფლების ასე ვთქვათ სახელმწიფო სამსახურს და მან იცოდა ეს წინასწარ ომამდეც. ანუ ჩემი უკმაყოფილება, ჩემი ხედვა საერთოდ მიდიოდა ქვეყანა, მე სააკაშვილს პირადად არაერთხელ უთხარი აგვისტოს ომამდე. მაგრამ სამწუხარო ტრაგიკული ვითარება მოვლენები განვითარდა აგვისტოში. მე სწორედ დავრჩი გაეროში, იმიტომ რომ შემესრულებინა ჩემი მოვალეობები და ფუნქციები და დამეცვა ქართული ინტერესები და ამის მოხერხება შევძელით და როდესაც გადაიარა ამ პერიოდმა მივიღე პირველივე რეზოლუცია სამხედრო კონფლიქტის შემდეგ მე დავტოვე თანამდებობა. ასე რომ მე არასდროს არ ვიკავებდი თავს
კრიტიკისგან, მაგრამ ეს იყო კრიტიკა პირადად სააკაშვილის მიმართ, რა თქმა უნდა, როდესაც სახელმწიფო სამსახურში ხარ, ღიად ამას განსაკუთრებით დიპლომატიურ სამსახურზე როდესაც ხარ, ღიად ეს და მედიაში ეს არ უნდა გააკეთო, ეს არასწორია. და როდესაც მე ჩავთვალე, რომ არანაირი გავლენა უკვე პოლიტიკურ პროცესებზე იმ კუთხით რაზეც მუშაობდი არ მქონდა, მე მივიღე გადაწყვეტილება და წამოვედი და დავტოვე თანამდებობა და მგონია და დარწმუნებული ვარო გადაწყვეტილება, რომ წავსულიყავ ოპოზიციაში, ეს არის სწორი, აუცილებელი, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში ჯერ ეს ერთი გაჯასახება ჭირდება ოპოზიციურ ნაწილსაც. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს ქვეყანაში აუცილებელია ხელისუფლების ცვლილება, იმიტომ რომ იმდენი ხელიდან გაშვებული შესაძლებლობები დავინახე ბოლო 4-5 წლის განმავლობაში. ისეთი ვითარებაა დღეს შექმნილი ქვეყანაში, რომ განზე გადგომა წარმოუდგენელია იმ ადამიანისგან, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ პოლიტიკაში იყოს, ამიტომაც ვარ დღეს პოლიტიკურ ოპოზიციაში. დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე უკვე ვიქნებით ხელისუფლებაშიც და რეალურად დავიწყებთ იმ საქმის კეთებას, რაც ჩვენ ქვეყანას შეუქმნის განვითარების პერსპექტივას. მე არ ვიცი სხვისი მოტივაცია რა იყო, ან ქალბატონი ნინოსი, ან ქალბატონი რა ქვია ნოაიდელის, მაგრამ ჩემი მოტივაცია იყო და არის აბსოლუტურად გულწრფელი, რომ ჩემი წვლილი შევიტანო ჩვენი ქვეყნის განვითარების მომავალში. ჩემი აგური დავდო და საფუძველი შეუქმნა იმას, რომ მომავალი იყოს ბევრად შეფასებული.